საქართველოში ჩუტყვავილას შემთხვევები გახშირდა ინფექციის გავრცელება ძირითადად ბავშვებში ხდება, თუმცა არც ის ზრდასრულები არიან დაცული, რომლებსაც ჩუტყვავილა მუხტილი არ აქვთ ან არ არიან აცრილები. ინფექციონისტები ამბობენ, რომ შემთხვევების რაოდენობა საგანგაშო არ არის და დროული დიაგნოსტიკის შემთხვევაში პაციენტებს ძირითადად ბინაზე მკურნალობენ. თამარ ჩიკვატია გვეტყვის დეტალებს, თამარ გისმენთ. ჩუტყვავილის შემთხვევებმა მოიმატა, განსაკუთრებით ეს ეხება ბაღისა და სასკოლო ასაკის ბავშვებს. სწორედ ამიტომ ინფექციონისტების ნაწილი მიიჩნევს, რომ სასურველია თუ კი საქართველოში, ისევე როგორც სოფლიოს არაერთ ქვეყანაში მოხდება ჩუტყვავილის აცრების გეგმიურ იმუნიზაციაში შეტანა. რაც ეხება ზრდასრულებს, მიუხედავად იმისა, რომ ჩუტყვავილა ბავშვთა ინფექციად მიიჩნევა, ის ხშირად გვხვდება მოზრდილებშიც, მათ შორის გართულებული ფორმითაც, ისეთი როგორც არის მაგალითად ფილტვების ანთება, თუმცა სპეციალისტები ამ ბერემ თუ კი მოხდება დროული დიაგნოსტირება და სწორი მკურნალობა, მისი გართულების რისკები მინიმალურია. ბავშვთა ინფექციები ისევ გავრცელდა. ჩუტყვავილა წითელას შემდეგ ყველაზე მეტად გადამდები და კონტაგიოზური ინფექცია ბავშვთა ინფექციებიდან და ამიტომ სწრაფად ხდება გავრცელება. უბრალოდ თავიდან შეიძლება ვერ მიხვდეს შობელი, რომ ბავშვს აქვს ჩუტყვავილა, იმიტომ რომ გამანაყარით არ იწყება, იწყება ცხენებით, ზოგადი ადინამიით, თავის ტკივილით. 48 საათის შემდეგ იწყება გამონაყარი. ამიტომ ის პირველი 48 საათი, როცა არ ვიცით, რომ ჩუტყვავილა გადამდებია. თუ კი კლასში ერთ ბავშვს მაინც ექნება ამ ბაღში, დაავადება რასაკვირველი ეგ ცულები არ არიან სხვები, თან თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ კალენდარში ეს ვაქცინა არ არის ჩადებული, გეგმიურ კალენდარში სასურველი იქნებოდა, რომ ყოფილიყო, გეგმაში აუცილებლად არის და როცა იქნება ჩადებენ. ვაქცინაცია რასაკვირველი, როგორც ყველა ვაქცინის, ესეც არ არის 100%-იანი დამცველობით, მაგრამ მძიმე შემთხვევებისგან და გართულებისაგან იცავს და დაავადებისგანაც იცავს. მაღალი მაჩვენებლებია ჩუტყვავილას გავრცელების ეს ბოლო პერიოდია, უფრო რთულია ზრდასრული მოსახლეობისათვის. ამიტომ რა თქმა უნდა ზრდასრულ მოსახლეობაში ჩუტყვავილას შემთხვევა ხოვების მატებასთან დაკავშირებით მეტი ყურადღება ასაჭირო. აუცილებელია, რომ ჩვენ განსაკუთრებით ფონური ან რაიმე ქრონიკული დაავადებების ფონზე დავსნებობდით ჩუტყვავილით, მიმართოთ ჩვენი ოჯახის ექიმს, რომ შემდგომში მოხდეს დაავადების დროული დიაგნოსტირება. ჩუტყვავილა მწვავე ვირუსული ინფექციაა, რომელიც ხასიათდება ინტოქსიკაციით ცხელები და კანისა და ლორწოვან გარზე ბუშტუკოვანი გამონაყარით. დაავადების გზები არის ჰაერწვეთოვანი და უშუალოდ დაინფიცირებულ პირთან კონტაქტი. რაც ეხება რეკომენდაციებს, სპეციალისტების განმარტებით რეკომენდაცია არის იგივე, რაც სხვა ვირუსულ დაავადებებთან მიმართებით აქვთ. ეს არის სახლში დარჩენა, დროული დიაგნოსტირება და მკურნალობა და პირბადის ტარება.